ფარული პატრულების შესახებ მუხს რესპუბლიკური პარტიის წევრები მხარს არ უჭერენ. ასეთივე პოზიცია აქვს საპარლამენტო უმცირესობაში. მთავრობის მიერ ინიცირებულ კანონპროექტში არსებულ ხარვეზებზე საუბრობენ ქართულ ოცნებაშიც. მისი განხილვა დაჩქარებული წესით მთავრობა ჯერ კიდევ საშემოდგომო სესიაზე ითხოვდა. ფრაქციამ დააფიქსირა ძალიან მკვეთრი პოზიცია, რომ ჩვენ არ ვაპირებთ ამ ფორმულირების მხარდაჭერას, იმიტომ რომ ეს სერიოზულ საფრთხეს ქმნის ადამიანის კერძო ცხოვრებაში სახელმწიფო შეჭრასთან დაკავშირებით. შესაბამისად, ჩვენ ვფიქრობთ, ჩვენ გვაქვს იმის იმედი, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო კონსულტაციების შედეგად ამ პოზიცია შეიცვლის. მოქალაქემ მძღოლმა წინასწარ უნდა იცოდეს, რომ ის მანქანა, რომელიც მას უახლოვდება, შესაძლებელია ახორციელებდეს ჩაწერას.